გამარჯობა გიგა. მოგეხსენებათ, რამდენად მნიშვნელოვანია დღეს ახალგაზრდების ჩართულობა და მათი ინიციატივები, ახალი გეგმები და ახალი იდეები. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები, რომლებმაც გაიმარჯვეს ნომინაციაში სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებაში. ქალბატონი ინგა ბოჭორიშვილი, კურატორ-მასწავლებელი და გუნდის კაპიტანი ეკატერინე ხითარიშვილი. Მოგესალმებით, ქალბატონო ინგა. პირველ რიგში მინდა, რომ მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და რომ დაგვთანხმდით ჩაწერაზე. ქალბატონი ინგა არის მეორე საჯარო სკოლის ისტორიის მასწავლებელი და ამ პროექტში ქალბატონი ინგა ასევე არის კურატორ-მასწავლებელი. თქვით, მოგვახსენოთ, რა იყო ეს პროექტი, რისთვის იყო, რა მიზნებისთვის იყო დასახული და რა შედეგი მოიტანა ამ ყველაფერმა. მოგესალმებით. მადლობა გიხდით მოწვევისთვის. სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტმა იანვარში გამოაცხადა კონკურსი და კონკურსის სახელწოდება იყო ეს ქვეყანა შენია. როდესაც გავეცანით, კონკურსი ძალიან საინტერესო იყო და ამიტომ გადავწყვიტე შემექმნა ჯგუფი, ვისაც აინტერესებდა და მიმეღო კონკურსში მონაწილეობა. ბლოგი გადავწყვიტეთ ჩვენ, ბლოგი და ბლოგი შეგვექმნა და ნუ ასე ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ მასზე უფრო მეტ ინფორმაციას ავტვირთავდით და რაღაც უფრო საინტერესო იყო. და რა სამსახურებოდა, რა მიზანს სამსახურებოდა ეს ბლოგი? დი გეტყვით, თავდაპირველად სხვა რამ ქონდა დაგეგმილი, მაგრამ შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე უკვე მარტში დაიწყო პანდემია. რა იქნებოდა უფრო მნიშვნელოვანი აი იმ პერიოდში, აი როდესაც ქვეყანაში მძინვარებდა პანდემია. შეიძლება ჩვენთან ისე არისო ისეთი მასშტაბური, მაგრამ ნუ ჩვენც მსოფლიოს შემადგენლობაში ვართ და გადავწყვიტე შეგვექმნა COVID-19. ეს ახალი იყო ჩვენთვის, ყველასთვის. რამდენად საჭირო იყო ეს ბლოგი პანდემიის პერიოდში? რა ვიცი, ვფიქრობ, ნუ ახლა მონაწილემ რო თქვა სამ კითხვაზე პასუხი უფრო სწორი იქნება, მაგრამ მეც ვიტყვი იმას, რომ რა შევძლებდით, რას გავაკეთებდით, ხომ? აი დაუფიქრდით რაღაცა, თანაც საზოგადოება, ხო, მოსწავლეები რას გააკეთებდნენ ქვეყნისთვის. ერთადერთი იმ ეტაპზე, აი ბლოგი შექმნა და მასზე საინტერესო ინფორმაციის განთავსება, ფიქრობ, საჭიროც იყო, აუცილებელიც იყო და თან არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ კონკურს ეხებოდა ეს და ამავდროულად კონკურსში ცხებულობდით მონაწილეობას. როგორ ფიქრობთ, ბევრ ადამიანს დაეხმარეთ თქვენი ბლოგი და ანუ კითხვებზე გაუჩინეთ პასუხები და რამდენად მათთვის ეს საჭირო იყო, ესე რა ვთქვა, თქვენი შეფასება მაინტერესებს. ალბათ სუბიექტური ვიქნები, იმიტომ რომ მეც ამ ბლოგის შექმნაში ვღებულობდი მონაწილეობას და ვფიქრობ, საკმაოდ ბევრ ადამიანს დავეხმარეთ. ჯერ ერთი იმხრივ, რომ თავად ბლოგზე ისეთი ინფორმაციები გვაქვს განთავსებული, რომ რა ვიცი, ძალიან საინტერესო, პანდემიის დროს სახალისოც, აი ვეღარ შეიძლება იფიქროთ, რომ რა უნდა ყოფილიყო სახალისო, მაგრამ აი მოვიფიქრეთ ეგეთი რაღაცა. საინტერესო იყო. ეკა, მინდა შენთან გადმოვიდე კითხვებით, როგორც გუნდის კაპიტანთან. რატომ გადაწყვიტეთ ამ პროექტში ჩართვა? რა იყო ამ პროექტის მიზანი? როგორ დაიგეგმა და მოდი ესე ეტაპობრივად რომ მიყვეთ, იდეის დონე, განხორციელების და რა მიზნები იყო და რა, აი რას ხედავ, გაგრძელება თუ აქვს ამ ბლოგს და აი მომავალში როგორი იქნება ეს ყველაფერი. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა გიხდით მოწვევისთვის. თავდაპირველად, როდესაც ამ კონკურსის შესახებ გავიგეთ, ნამდვილად ინტერესი გამოიწვია, ასე ვთქვათ, თავის დასახელებიდან გამომდინარე, ეს ქვეყანა შენია და აი ეს მიზნები, რომელსაც ძირითადად ეს
კონკურსი ეხებოდა, ჩვენთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, თუნდაც სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრება საზოგადოებაში. თავდაპირველად, როგორც მასწავლებელმა აღნიშნა, სხვა თემაზე გეგმავდით ამ ბლოგის გაკეთებას, თუმცა სპონტანურად მივიღეთ გადაწყვეტილება ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, რომ ეს COVID-19 უნდა შეგვექნა და თუმცა შესაბამისად არ გვოვიწყლებოდა, რა თქმა უნდა, რა იყო ამ კონკურსის ძირითადი მიზანი და ამიტომაც ბლოგზე გვაქვს განთავსებული ინფორმაცია სამოქალაქო ღირებულებების შესახებ, მოქალაქეობის შესახებ, ზოგადად რა არის მოქალაქეობის მცნება, რა ღირებულებები გვაკისრიათ ჩვენ და რა პასუხისმგებლობის წილი გვაქვს ჩვენ საზოგადოებაში. რას ემსახურება თქვენი ეს ბლოგი, ესა რომ გვითხრათ? რა მნიშვნელობა, აი ჩვენ ვთქვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ახალგაზრდების განვითარებისთვის, თუნდაც ახალისების მიზნით. აი რას ემსახურება თქვენი ეს ბლოგი? აი, ჩვენი ბლოგის ძირითადი მიზანი სწორედ ეს არის. სამოქალაქო ღირებულების დამკვიდრება. პირველ რიგში რა არის სამოქალაქო ღირებულება? იმიტომ რომ ყველა მოსწავლემ და იმან არ იცის თუ რა არის სამოქალაქო ღირებულება და რა პასუხისმგებლობის წილი გააჩნიათ მას საზოგადოებაში. და ჩვენი ბლოგიც ამას ეფუძნება, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენგანს, ხო, ჩვენი წილი გვაქვს საზოგადოებაში და ჩვენ მიერ გადადგმული ერთი ნაბიჯი სახელმწიფოს და მთლიანად თემს შეცვლის უკეთესობისკენ. რამდენად ხელმისაწვდომია ეს ყველასთვის? დიახ, ვიტყვი, რომ ჩვენი ბლოგის სახელწოდება არის მე ქვეყანაში და ქვეყანა ჩემში. აქვე ვიტყვი მისამართ, ეს ქვეყანა შენია წერტილი blogspot.com და ძალიან გაგვიხარდება თუ ესტუმრებიან, თუ აი ამას ხო Google-ის საძიებელ ველში ჩავწერთ, აუცილებლად ამოგვიგდებს ამ ბლოგს და შემდგომში გაეცნობიან უკვე. მინდა კითხვით, გადავიდე ქალბატონ ინგასთან. ქალბატონო ინგა, თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო ეს აქტივიზმის ჩართულობა პანდემიის პერიოდში. რამდენად მნიშვნელოვანია? მე ცოტა სხვა განსხვავებულად უყურებ ახლა სამოქალაქო აქტივიზმი და სამოქალაქო ჩართულობა, ზოგადად გვესმის ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობა, მაგრამ აი პანდემიის დროს კიდევ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია იმ ხრივ, თუნდაც დავიცვათ ის რეგულაციები, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო თუ საერთოდ სახელმწიფო ამბობს და ყოველდღიურად სოციალურ ქსელში თუ ტელევიზიებში ამის შესახებ საუბრობენ. გაზაფხულზე, როდესაც ჩვენ ბლოგი შევქმენით, აბსოლუტურად სრული წესების დაცვით ხდებოდა ყველაფერი და იმიტომ ამ პანდემიამ იმ მასშტაბებს არ მიაღწია, თუმცა დღეს ახლა დღევანდელ სიტუაციაში და ჩვენი აი ამ ჩართვიდან გამომდინარე, აქაც დღეს ქვეყანა უფრო რთულ სიტუაციაშია და ვფიქრობ სწორედ იმიტომ, რომ არ დაიცვა ის რეგულაციები, რასაც ჯანდაცვის ორგანიზაციები ყოველთვის აფრთხილებდნენ. კარგი, ეკასთან მინდა კითხვით გადავიდე. ეკა, როგორ ფიქრობთ, რამდენად ხანგრძლივი იქნება ეს ბლოგი აქტიური და რა მასშტაბებზე ფიქრობ შენ, რომ აი რა მასშტაბზე გინდა რომ გახვიდე? ჩვენ აქ არ გავჩერდებით და შევეცდებით, რომ უფრო და უფრო მეტი ინფორმაცია განვათავსოთ ბლოგზე საჭიროებიდან გამომდინარე. 9 დეკემბერს გვაქვს სუპერფინალი და ვნახოთ, როგორი შედეგებით დამთავრდება. თუ გამარჯვებას მოვიპოვებ, დარწმუნებული ვარ, უკვე დიდ მასშტაბებს გაცდება ჩვენი ბლოგი, ასე ვთქვათ, და ბევრი ადამიანი მოინახულებს ჩვენს ბლოგს. ქალბატონო ინგა, ეკა, მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში მობრძანებისთვის. გიგა, გიბრუნდები ეთერში. დღეს ჩვენ გაგაცნეთ აქტიური მოქალაქეები ქალაქ ვალის მეორე საჯარო სკოლიდან, რომლებიც აქტიურად ცდილობენ სამოქალაქო აქტივიზმის დამკვიდრებას რეგიონში. ასევე მინდა კანტორა 19-ს მადლობა გადაუხადოთ ტერიტორიის დათმობისთვის და დაგემშვიდობებით.